უდაბნო რალი-რეიდი იღებს სტარტს რესპუბლიკის მოედნიდან. რიგით მესამე ღონისძიება არის ეს. მონაწილეები ორი დღის განმავლობაში გაივლიან 250 კილომეტრიან სპეციალურად მოწყობილ მონაკვეთს. მონაწილეობენ მოტოციკლეტები, ბაგები და სერიული ავტომობილები. ძალიან დიდი მადლობა პრაიმს ჩვენი გვერდში დგომისთვის და მონაწილეების და მათი პასუხისმგებლობის დაზღვევისთვის. უკვე მესამე ღონისძიებაზე ვითანამშრომლებთ პრაიმთან და იმედი მაქვს, რომ მომავალშიც ესე გაგრძელდება. პრაიმი არის პირველი კომპანია, რომელმაც უზრუნველყო აღნიშნული ავტოსპორტის რისკების დაზღვევა. ჩვენ ვზრუნავთ უსაფრთხოებაზე, მთლიან ტურნირზე, მონაწილეებზე.